ბათუმის იუსტიციის სახლთან შიმშილობს 17 პირი. პროტესტის უკიდურეს ფორმას, პირის, ამოკერვის, გზას 4-მა მიმართა. ლავასოღლის მხარდამჭერები ამ ფორმით ქურდული სამყაროს წევრობისთვის გასამართლებული საქართველოში დაბრუნებას მოითხოვენ და პროკურატურას ერთდღიან ვადას აძლევენ. აქციის მონაწილეების ბრალდებებს დღეს იუსტიციის მინისტრმა უპასუხა. მიუხედავად იმისა, რომ მე, როგორც კი ეს განცხადება აგებ, უშუალოდ გამოდის მის მოთხოვნა, რომ ან ექსტრადირება და ან იქ სასამართლო პროცესი მიმდინარეობს და რომ უნდა ან იქ გაანთავისუფლონ და ან ექსტრადირება გამიკეთონ, მაგას ახლა ვიცი, ჭირდება თავისი დრო აქვს, თავისი მომზადება ჭირდება, მაგრამ არც ისე ის დრო ჭირდება, რაც დააყონეს და ორი წელი გავიდა, ხო? ამიტომ უმოკლეს ვადაში, კონკრეტულად ციფრით და იმითი, რომ თქვათ იმ ერთ კვირაში 10 დღეში თუ არა და ყველანაირ ზომას მიმართ დაუყოვნებლივ მოახდინონ რეაგირება და დაუყოვნებლივ აი ამ 24 საათში დაგველაპარაკოს. ჩვენ ვითხოვთ მათთან საუბარს, კონსტრუქციულ საუბარს და არა თუ როგორც ისინი გვექცევიან, რომ სირაქრემას როლში არიან და არ სურს ჩვენთან საუბარი, ესე წაყრუებით უფრო და უფრო პროტესტს, ესე ვთქვათ, გაამწვავებენ. ჩვენ გვაქვს ჩანაწერი, ორი წინა ჩანაწერი, სადაც პირადად თეატრულოკიანმა გაცა პასუხი ექსტრადირებას და დაკავშირებით პრემიერ-მინისტრმაც გაცა და დღეს ისეთი შტაბეჭდილება შეიქმნა, რომ თურმე ექსტრადირების პროცესი სოფლის მეურნეობის სამინისტროს პრეროგატივა ყოფილა. სირცხვილია. მეოთხე დღეა, რაც ხალხი შიმშილობს, გუშინ 4-მა კაცმა მოიკერა პირი პროტესტის ნიშნად, იმიტომ რომ გამოხმაურება არ არის. მე ვფიქრობ, რომ ყველა პატიმრის პრობლემა ყოველთვის არის არაკომპეტენტური ადვოკატი, რომელსაც გონია, რომ ძველი კონსტიტუცია მოქმედებს ქვეყანაში და პროკურატურა იუსტიციის მინისტრს ექვემდებარება.